ამდენად ეს ხალხი განწერული არიან იმისთვის, რომ ქუჩაში გამოვიდნენ, დაარსდნენ უსახლკარ. აქ შეკრებილნი არიან თბილისიდან ჩამობრძანებული ხალხი და ქუთაისიდან, ხოთიდან, რათა მოვითხოვოთ ჩვენი უფლებების დაცვა. რაში გამოიხატება ეს? ვასახლებენ სახლებიდან, ვითხოვთ გრძელვადიან, დაბალპროცენტიან სესხებს, შეჩერდეს გამოსახლებები, შეჩერდეს და პარალელურად აღიაროს მთავრობამ, რომ აქ არის ძალიან დიდი შეცდომები ჩატარებული, მაღალპროცენტიანი სესხები ეკალს გამოტანილი, ქვეყანაში არის უმუშევრობა, ვერანაირად ვერ იხდეს ხალხი და ყოველდღიურად ხდება ათობით და ასობით ადამიანის გამოსახლება. ვითხოვთ შეჩერდეს აღსრულება, გამოცხადდეს მონიტორინგი და პარალელურად გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხი. არის ქვეყნები, სადაც შეჩერდა გარკვეული დროით შეჩერდა ისა დაბალპროცენტიანი გამოსახლება და შეჩერდეს თუნდაც ერთი წრით. ჩვენ ვართ თბილისიდან ჩამოსულები, რომლებიც 45 დღის მანძილზე ვშიმშილობდით ბატონ ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან, რომელმაც პარლამენტარები ჩამოდიოდნენ, მინისტრებიც მოდიოდნენ, თვითონ ბიძინა ივანიშვილი. არც ერთნაირად ყურადღებას არ გვაქცევდნენ, არავინ არ შევხვედრია. გარდა ძიძიგურისა და მანანა კობახიძის, ისიც ძალ დატანებით. ჩვენ ვითხოვთ გრძელვადიან დაბალპროცენტიან სესხებს, რომ გადარჩეს მთელი საქართველო, ქართველიერი არ დაიღუპოს. ვინაიდან სასიკვდილო ერათა ვართ, განწირული ვართ სასიკვდილო ერათ. ხალხი იკლავს თავს. აგერ ერთი კვირის წინ 79 წლის კაცმა ჩამოიხჩო თავი. 3 კვირის წინ ქალბატონი, რომელიც 3 დღე ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან სვავდა წამლებს, წნევის დასაწყისად წამლებს, რომ თავი მოეკლა და შემდეგ წამლებმა რო არ მოხმედა, ადგადა რკინის კიბეებიდან გადახტა და დღესდღეობით წევს სურამში, ფეხები აქვს თაბაშირში ჩასმული, ცხვინპირი დამტვრეული. თვითმკვლელობას სადა ამ ქალმა. პირადად მეც 45 დღის მანძილზე რო არ მოგვაქცია ყურადღება, გადავისხი ბენზინი და თავს ვიწვავდი. ქალბატონი მზია ჯიბლაძე, რომელიც ჩიმშილობდა 37 დღე, გაუჩნდა დიაბეტი, ქალი შოკირებით გადაიყვანეს სავადლეპოში. არის ლამაზოშვილი, რომელიც ისიც იგივე დიაბეტი გაუჩნდა, არის დათო ლურსმანაშვილი, რომელიც შოკით გადაიყვანეს სავადლეპოში, მაგრამ სავადმყოფოც სასტრაფოებიც იმას დაბლოკა, ტელევიზიების დაბლოკა ბატონმა ივანიშვილმა და არც ერთი ტელევიზია არ გვაცხადებდა და არ გვაიმასვებოდა ჩვენ გვაშუქებდა. ვინაიდან ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც დღე-დღეზე ემუქრებათ გამოსახლება და ითხოვენ დახმარებას სახელმწიფოდან, რამე თუ მათ ელით ქუჩაში ცხოვრება, ქუჩაში შვილების გაზრდა. ეს არის რა თქმა უნდა რთული პრობლემა, მაგრამ სახელმწიფო ვალდებულია, რომ რაღაც ზომები მიიღოს, რამე თუ 700,000 ადამიანია ასეთ დღეში და 700,000 უსახლკაროს მიიღება, რომ როდესაც მიიღებს, მაინც ექნება ზომები მისაღები. ამიტომ მოთხოვნა არის პარლამენტზე, რომ დაანებონ ამ ბუსუსებიან პრეზერვატივებზე, რაღაც სიგარეტის აგზავნებზე და რაღაცეებზე მუშაობას თავი და კეთილინებონ და ასეთი საჭიროებო საკითხი, როგორიცაა ამ ადამიანების ბედი საერთოდ მიხედონ პირველ რიგში ასეთ თემებს და მოიწვიონ საგანგებოსნობა, სადაც შემუშავდება ისეთი კონცეფცია, რომელიც არ დააზარალებს ბანკებს, რომელიც აუცილებელია უნდა არსებობდეს ქვეყანაში, მაგრამ არ დააზარალებს და ამ ადამიანებსაც მიცემს გადარჩენის საშუალებას.